გთავაზობთ დიეტური ტკბილეულის ვარიანტს, ჯოლოს ეგრეთ წოდებული სიროკი, რომლისთვისაც დაგვჭირდება 50 გრამი გაყინული ჟოლო, 50 გრამი ხაჭო 6%-იანი, ერთი სუფრის კოვზი ქოქოსის ფანტელი. გადავურიოთ ერთმანეთში და მივცეთ ოთხკუთხედი ფორმა, შევდგათ საყინულეში, რომ გაიყინება დავჭრათ სასურველ ზომებად. ჩემ შემთხვევაში გამოვიდა 6 ცალი სიროკი, რომელიც ამოვავლე მაღალპროცენტიან შავ შოკოლადში, რომელიც მქონდა წინასწარ გალღობილი ორთქლის აბაზანაზე. შემდეგ ისევ შევდგი მათ სივარში გასაციებლად და ზემოდან ისევ მოვრთე შავი შოკოლადით. ერთი ცალი გამოვიდა 78 კალორია, ვისაც უფრო ტკბილი გიყვართ, შეგიძლიათ გულსარჩი დაამატოთ თაფლი ან შესქელებული რძე. არის გუგემრიელესი, შედარებით დაბალკალორიული და ჯანსაღი. გემრიელად მიირთვით.